Thank you so much for this interview. Thank you for your time. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის და თქვენი დროისთვის. დავიწყოთ საქართველოს პრეზიდენტის ევროპარლამენტში სტრასბურგში ვიზიტით. რა იყო მთავარი გზავნილი, რაც საქართველოს პრეზიდენტმა ევროპას, ევროპარლამენტს გადასცა და რის თქმა გსურდათ თქვენ, საქართველოს პრეზიდენტის მიწვევით, საქართველოსთვის, მისი მთავრობისა და ქართველი ხალხისთვის, რა სიმბოლური და პოლიტიკური მნიშვნელობა ჰქონდა ამას? What kind of symbolic and political importance did it have? Yeah, it really was very important, extremely important that we ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მოვახერხეთ ამ ყველაფრის ორგანიზება ასეთ მოკლე დროში, იმის გათვალისწინებით, რომ ეს კვირის დასაწყისში დღის წესრიგში შეტანილი ჯერ კიდევ არ იყო. ეს აჩვენებს იმას, რომ პროდასავლური ჯგუფები ძალიან ერთიანნი ვართ, როდესაც საქმე საქართველოს ეხება. ასევე მადლობა რობერტა მეცოლას, ევროპარლამენტის პრეზიდენტს, რომელმაც ამ საკითხის მნიშვნელობა გაიგო. რაც შეეხება მთავარ გზავნილებს, რა თქმა უნდა, ეს არ იყო მოკლე სიტყვა და მე მესმის, რომ ეს საჭირო იყო, რათა აეხსნა სიტუაცია მათთვისაც, ვინც საქართველოს ძალიან ყურადღებით არ აკვირდება. საჭირო იყო იმის ახსნა, თუ რა ხდება საქართველოში და ამის გაგება ახლა უფრო გამარტივდა, რადგან კრემლი ევროკავშირის წევრ რუმინეთშიც ცდილობს, რომ ქვეყნის შიგნით რუსი მარიონეტები ჰყავდეს. საქართველოში კი ეს 2012 წლიდან ხდება, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა ქვეყნის მიტაცების პროცესი დაიწყო და პრეზიდენტმა ეს ძალიან ნათლად განმარტა. ევროპარლამენტში ორი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი გაჟღერდა. მან გამოხატა გადმოგვცა იმ ადამიანების სათქმელი, ვინც ახლა ქუჩაში დგას, რომ პირველ ყოვლისა მათი მოთხოვნაა უკან დაუბრუნდეთ თავიანთი ხმა. ეს ნიშნავს, რომ არჩევნები მიტაცებულია. მათ სურთ ახალი არჩევნები ნეიტრალური და სამართლიანი ადმინისტრაციის პირობებში და ასევე ის, რომ ქართველებს სურთ დაუბრუნონ მათ თავიანთი ევროპული გზა. პრეზიდენტმა ასევე გამოთქვა, არ ვიტყოდი რომ უკმაყოფილება, მაგრამ საკუთარი განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ ქართველები ევროკავშირისგან მეტ მხარდაჭერას ელიან. მე ვამაყობ, რომ ევროპარლამენტი ამაში წამყვანი ძალაა, რადგან ჩვენ ევროპის კონტინენტზე დემოკრატიის დედაქალაქი ვართ. მაგრამ მეტი სოლიდარობა პოლიტიკური ნება წევრი ქვეყნებისგან ნამდვილად საჭიროა. საჭიროა ევროკომისიისგანაც აქტივობა. პარლამენტში ჰქონდა საქართველოს შესახებ განხილვა, სადაც ვისაუბრეთ დარღვევებზე, ძალის გამოყენებაზე და სხვა საკითხებზე და ძალიან ბევრმა პოლიტიკურმა ჯგუფმა მოსთხოვა ევროსაბჭოს, რომ მეტად იაქტიუროს. ევროპის ერთიანობის თემას ისევ დავუბრუნდებით, თუმცა მანამდე პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლაზე მინდა მეტი გკითხოთ. მან თქვა, რომ საქართველოს შეიძლება 1921 წელს დაუბრუნდეს, რითაც ქვეყნის საბჭოთა ოკუპაცია გაიხსენა. ის ხშირად საუბრობს რუსეთის ჩართულობაზე ქვეყნის შიდა საქმეებში, ახსენებს ხოლმე ეგრეთ წოდებულ რუსულ სცენარსაც. თქვენ რამდენად გაშფოთებთ რუსეთის შესაძლო ჩართულობა და ფიქრობთ თუ არა, რომ საქართველოში დღეს მიმდინარე მოვლენებში გარკვეულწილად კრემლის ხელი ურევია? Kremlin involvement. Of course, no doubts. I was saying this. რა თქმა უნდა, ამაში ეჭვიც არ მეპარება. ამას ძალიან დიდი ხანია ვამბობ. იმ დროიდან, როდესაც ევროპარლამენტის წევრი არც კი ვიყავი. მაშინ ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში ვიყავი და უსაფრთხოების მიმართულებით სამხრეთ კავკასიისა და აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნებთან ვმუშაობდი. ასე რომ, როდესაც ხელისუფლებაში ბიძინა ივანიშვილის პარტია მოვიდა და მისი ქცევა ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში შეიცვალა, ეს მაშინვე შევნიშნე. მანამდე სააკაშვილის ხელისუფლების დროს ყვავდა სხვადასხვა პარტიისგან შემდგარი საპარლამენტო დელეგაციები, რომლებიც ძალიან აქტიურები იყვნენ, ძალიან კარგად წარმოაჩენდნენ თავის ქვეყანას. ისინი ძალიან ახლოს იყვნენ ამერიკის, ევროპის წარმომადგენლებთან, მაგრამ უეცრად ყველა გაჩუმდა, ისინი აღარ აქტიურობდნენ და მოგვიანებით გავიაზრე, მათი ხელმძღვანელობისგან, ქართული ოცნებისგან ინსტრუქციები ჰქონდათ, რომ არ იაქტიურად, რომ ნატო პრიორიტეტი აღარ იყო. იგივე მოხდა ევროკავშირთანაც. შეიძლება იქ მეტად აქტიურობდნენ, მაგრამ ამ საკითხით ყოველთვის მანიპულირებდნენ. სექტემბერში საქართველოში ჩემი ვიზიტისას უამრავ ადამიანს შევხვდი, ვინც მსგავსი აზრი გამოთქვა. ჩემი გზავნილი კი ძალიან ნათელი იყო, რომ ახლანდელი საქართველოს მთავრობა შეუთავსებელია ევროკავშირთან და რომ ქვეყანას დებიძინიზაცია სჭირდება, ისევე როგორც რუსეთს სჭირდება deputinizაცია. მათი იდეოლოგიები, რომ ქვეყნის ყველა ინსტიტუტი მიიტაცონ, რომ ქვეყანა ავტოკრატიისკენ წაიყვანონ, აბსოლუტურად იგივეა. კითხეს, იგრძნობოდა თუ არა რუსეთის გავლენა ამ საპარლამენტო არჩევნების დროს საქართველოში. ყველაფერი შიგნიდან მოხდა, რადგან ქართული ოცნების წევრები ზუსტად იმავე სცენარით მოქმედებენ, რითიც პუტინი, ლუკაშენკო და სხვა ავტოკრატები ხელმძღვანელობენ. საქართველოს ევროპისგან დაშორება რუსეთის, კრემლის ინტერესებშია. რუსული სამყარო ან ევროკავშირი, სხვა არჩევანი არ არსებობს.
You mentioned the თქვენ ევროკავშირში ერთიანობის თემა ახსენეთ და ეს ნაწილობრივ უკვე განვიხილეთ. ვიცით, რომ თქვენ უფრო მკაცრ ფინანსურ სანქციებს უწევთ რეკომენდაციას საქართველოს მთავრობის წევრების, მათ შორის ბიძინა ივანიშვილისა და მისი გარემოცვისთვის. მაგრამ იმისთვის, რომ ევროკავშირმა ფინანსური სანქციები დააწესოს, ამას ყველა წევრი ქვეყნის თანხმობა სჭირდება. სლოვაკეთი და უნგრეთი კი ამაზე თანახმა არ არიან. თქვენი ინფორმაციით მიმდინარეობს თუ არა მათთან მოლაპარაკებები და გაქვთ თუ არა იმედი, რომ სამომავლოდ ისინი მაინც დათანხმდებიან სანქციების დაწესებაზე. the sanctions. Look, sanctions are important, of course, but it's not the only. სანქციები, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს არაა ერთადერთი რამ, რაც ახლა უნდა გავაკეთოთ. დღევანდელი სიტუაცია განსხვავდება იმისგან, რაც ოქტომბრის არჩევნებამდე იყო. იმ პერიოდში სანქციები ყველაზე მძლავრი იარაღი იყო, მაგრამ ახლა საქართველოში პრობლემა მხოლოდ სანქციების დაწესებით არ მოგვარდება. ყველაზე მნიშვნელოვანი ამისთვის ახლა ხელახალი არჩევნებია. ამის გარეშე ქვეყნისადმი არ იარსებებს არანაირი ნდობა. ამ მთავრობას არ ექნება დემოკრატიული ქვეყნებისგან აღიარება, განსაკუთრებით იმის გამო, რაც მათ ქუჩებში დემონსტრანტების წინააღმდეგ ჩაიდინეს. ეს მხოლოდ ოქტომბრის არჩევნების მოპარვას არ ეხება, არამედ ძალადობას, რომელსაც ისინი მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ იყენებენ. ასე რომ ახლა მხოლოდ სანქციებზე არაა ფოკუსი, არამედ იმაზე, როგორ უნდა მოხდეს ახალი არჩევნების ორგანიზება და შემდეგ ქართულმა ხალხმა თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში უნდა დააფიქსიროს თავისი სურვილი. თუ ისინი ისევ იტყვიან, რომ ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების პარტიის სჯერათ, კი ბატონო, ეს მათი არჩევანია, მაგრამ ეს არჩევნები არ უნდა ჩატარდეს ქართული ოცნების მიერ, როდესაც ყველა საარჩევნო კომიტეტი მათ ხელშია. ეს არჩევნები უნდა ჩაატაროს ნეიტრალურმა ორგანიზატორმა. ყველა უნდა დათანხმდეს მას. ამ სიტუაციიდან სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ. We started our interview with President Zurabishvili and her visit. ინტერვიუ პრეზიდენტ ზურაბიშვილის ევროპარლამენტში ვიზიტით დავიწყეთ, მაგრამ საქართველოს ახლად არჩეული პრეზიდენტი ხავს. Not elected. Sorry. არა, ის არჩეული არაა ბოდიში, მაგრამ ის არაურჩევია. კარგით, მაგრამ როგორც მინიმუმ ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ ის არჩეულია. თქვენი ამ კომენტარით გარკვეულწილად პასუხი უკვე გამეცით, მაგრამ მაინც გკითხავთ, რას ფიქრობთ მთლიანად ამ პროცესზე, არჩევნების ახალ გზაზე და ახალ პრეზიდენტზე. No, it was not elected, first of all. ეს არჩევნები არ იყო. ჩემი და სხვა ქვეყნების ჟურნალისტებსაც სულ ვთხოვ, რომ ნარატივთან ფრთხილად იყვნენ, რადგან თუ იმავეს გავიმეორებთ, რასაც ქართული ოცნება ამბობს, მაშინ ჩვენც იმავე ტყუილებს გავავრცელებთ. ეს არ იყო არჩევნები, ეს იყო ნომინაცია ბიძინა ივანიშვილისგან. სულ ესაა. ჩვენ არ ვაღიარებთ საპარლამენტო არჩევნებს. ნოემბრის ბოლოს გამოვეცით რეზოლუცია, სადაც ნათქვამია, რომ ჩვენი რეკომენდაციაა არ ვაღიაროთ ეს არჩევნები. ეს იყო ერთპარტიულ პარლამენტში ერთი კანდიდატის ნომინაცია და ის წარადგინა ოლიგარქმა. ასე რომ ამას ჩვენ არ ვუყურებთ როგორც არჩევნებს. ჩემი და ჩემი პარტიის პოზიციაა, რომ იქამდე ვიდრე საქართველოში ახალი არჩევნები არ ჩატარდება, ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუცია და ხალხისგან არჩეული პრეზიდენტი არის სალომე ზურაბიშვილი. მიუხედავად იმისა, რომ მისი საპრეზიდენტო ვადა იწურება, ისაა ერთადერთი ნორმალური გზით არჩეული პრეზიდენტი. ჩვენ მას დავუჭერთ მხარს. 29 დეკემბრის შემდეგ კი ის გახდება ევროპული საქართველოს ლიდერი.